ეთერში ახალი 6-ე ამბროლაური საავადმყოფოდან მოწამლული პაციენტები უკვე თბილისში არიან გადმოყვანილი. 4 მათგანი მიხაილოვის საავადმყოფოში ტოქსიკოლოგიის განყოფილებაშია მოთავსებული. 5 ადამიანი ჭენკროვანი მცენარით ჩოვში გუშინ მოიწამლა. ისინი ამბროლაური საავადმყოფოში მოათავსეს, თუმცა მდგომარეობის დამძიმების შემდეგ მოწამლულები კატასტროფის ცენტრის ბრიგადებმა თბილისში გადმოიყვანეს. განსაკუთრებით მძიმეა შოვის ეკლესიის მოძღვრის მდგომარეობა, სტაბილურად მძიმე დაფასებენ 19 წლის ტყუპიდების ჯანმრთელობის მდგომარეობასაც. ამჟამად იმყოფება 4 პაციენტი, აქედან ერთი მდგომარეობა მამაკაცის მსუბუქი არის, ეს არის მძღოლი, ხოლო 3 გოგონადან ერთი მდგომარეობა უკვე დამაკმაყოფილებელია, რომელიც დილის საათებში ჩამოვიდა, ხოლო აი ახლა მივიღეთ 2 დები, ტყუპები, რომელთა მდგომარეობაც ალბათ თანდათანობით გაუჭირდება. სხვალა ამათი ინტოქსიკაცია არის, ატროპინის მაგვარი ინტოქსიკაცია, რომელიც გამოწვეულია ამ კენკროვანი მცენარით. სოკოთ ინტოქსიკაცია ნამდვილად არ არის. მდგომარეობა იყო საკმაოდ მძიმე, კრიტიკული მდგომარეობა იყო. ჰალუცინაცია ჰქონდათ უკვე ბავშვებს, ბოდვითი აშლილობა, მოჩვენებები, აგრესიულები იყვნენ ძალიან და აგზნებულები, ტრანსპორტირება ამ მხრივ ძალიან გაგვიჭირდა. მაგრამ ერთ-ერთი ის, რომელიც შედარებით ადრე გამოიყვანეს, უკეთესია მდგომარეობა, რასაკვირველია, და ტყუპების ჩემი შვილების სტაბილურად მძიმე.